გამარჯობა. მოგესალმებით ჩვენს ახალ ვიდეოში. როგორც ხედავთ, მანქანა გასარეცხია, მაგრამ არ აუშავს, რადგან დღეს ვაპირებთ საბადორის ტყეში ავიდეთ და ლამაზი კადრები გადავიღოთ, სადაც ვიმედოვნებთ, რომ თოვლი დაგხვდება. ხოლო ვიდეოში კი ნახავთ თუ რამდენად დაგხვდა თოვლი. შემდეგ არ ვიკმარეთ და ჩვენი მეგობრის ბექას მანქანას ავიყვანეთ საბადორის ტყეში. უბრალოდ ფოტოებისთვის, რამე არ იფიქროთ. კარგი ხარ? დღევანდელ ვიდეოში თქვენ ნახავთ ჩემი მანქანის ნერვების მომცველ შტვენას და ასევე ჩემს პირველ შემთხვევას, სადაც ყველაფერი კარგად დამთავრდა. აქედან მოვწყდი და შევხტი იქ, აი კიდე კაი თოვლი იყო, თორეს თაობას გავუღუნავდი. ასე რომ მოკალათით, იმარჯვეთ თქვენთვის საყვარელი სასმოსნაო და წავედით. კომპანიებო, აქ შეიძლებოდა თქვენი რეკლამა ყოფილიყო და გელოდებით რა ვიებო. ასევე მეგობრებო, გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო და თქვენს კომენტარებს ვცველდები ქვევით. ტელეფონი არ შეიმჩნიოთ, 23 კილო დავარდა და მაინც გავუწვო. ნუ ცოტა დედა აღარ ყავს, მაგრამ ეგ არაფერი. ვიდეოები ამიტომ ცოტა ხანი შეფერხდება. ეხლა რას ვაკეთებთ? ეს ნახევარია ძალიან ცივა, -5-ია. გრძნობილობა აქვს -14. მივიდივართ საბადურში. საბურავები წამოვიღეთ ზამთრის. გადავაცმევთ, მოვიტანთ, დავტოვებთ. დავთ. და ლამაზი კადრები გადავიღოთ. რავი, თუ გადავრჩებით, გნახავს და თუ არა. გამარჯობა. კიდე ერთხელ. ზოგა მიესალმე. მაშინ დაგვებოდა ეს გეგმა და უცებ გადავწყვეტ რომ დილით ავსულიყავით ონც ნაადრევა სანამ არავინ არ იქნებოდა, იმიტომ რომ ღამეს რეალებს ხალხი და თოლს აფუჭებენ და ეხლა კიდე არავინ არ იქნება წესით არავინ არ იქნება და წესით თოვლი დაგხვდება რა. ხო. ფრეშ თოვლით. ხო რა, აი და ლამაზი კადრებისთვის რა და ყველაფერი. ასე რომ მეგობრებო, აი ხა ჩვენს რო ეხლა დაახლოებით არის გონი 7 ხო წერა საათი დავანახე. ხო? ხო, სადღაც 9:20 უკლია. წესით 6-ზე უნდა გაგვეღვიზა და 7-ისკენ უნდა გავსულიყავით. ვაზე უნდა ყოფილიყავით იქ. ხო და თან ახლა საბურავები უნდა გადავაცვათ. უცებ გადააცვამენ იმედია რა ჩვენ ვაფშე იყოს ჯერ ეგ ვილოცოთ მეგობრებო. რას ფიქრობთ, აბა? ვართ გიჟური. დაგვიწევთ ერთი გიჟური ლაიქი. ერთი გიჟური ლაიქები და subscribe-ი, ერთი გიჟმაჟური. გიჟმაჟური. სულით საბურავებს. აბა ესე ხوار დავსო მეგობრებო რა ვიტყვით. არჩე წეღან ერთი მომენტი, მაგრამ მოთოვა უცებ. ეხა გადავიდა ისევ. ნახეთ. ხო და რა ვიცი, იმედია დაგხვდება იქ თოვლი. აი, გადავაცვით. დავტოვეთ მონტეროში. აბა რას ფიქრობ შენ? მაგარი. დამოვიღო დამტენისისა? უეჭველი, ხო. მაგრამ ხო დატენილია power bank. კი, power და მაშინ მეტი არ გვინდა. ეხა წავალთ. ავალთ და გზიდან დაგიბრუნდებით. მოკლედ მეგობრებო, როგორც ნახეთ GoPro-ს კადრებში ტელეფონი დამიზიანდა და ამიტომ ტელეფონის კადრებს უფრო ნაკლებად ნახავთ რა. იმიტომ რომ ნახევარი ეკრანი არ უმუშავებს. რავი, არ ვიცი, ნახავთ როგორ გაკაჩავს სიცივეში თუ არ გაფიშ და ძირითადად GoPro-თი გადავიღებთ რა. ესე გეგმა ესეთი არის, წავალთ საბადურში. გავტესტავ ჩვენ მანქანას რა. წელწადსაც ვიყავი, მაგრამ ღამე ვიყავი და ძალიან სპონტანურად წავედი და ისე ვერ შევიგეთ. წელს შედარებით უფრო დაგეგმილად მივდივართ. მაგრამ დაგეგმილად მივდივართ. მაგარი დაგეგმილია. და აი ჩავალთ, ლამაზ კადრებსაც შემოგთავაზებთ. საბურავები დავაყენეთ ისევ ზამთრები წინა წელს რომელიც გვეყენა. ხო და რა ვიცი, კაი საბურავები არის. ხოთა შორის ის ზაფხულები რებიც მეყენა, გადასაგდებია დიდი ალბათობით. იმიტომ რომ ძალიან დაშაშხული არის და რავი რა, წავით აბა ჰეი. დავაი. Просто ცუდი ის არის მეგობრებო, ეხლა რომ მარილზე ვცურავთ და ეს მარილი იმის საშუალებას არ მაძლევს, რომ ერთხელო ჩავდგე ბიზანოში, გაჩედეს და გაყვეს რა ჩვეულებრივად რა. აი სანდრო, აუ აბა ერთი ეს მოსახვევი გვანახე? არაფერი არ მოდის?
გეხვეწებ. ახლა ქენი რა ეს მონაკვეთი რა და სადმე იქ ჩამომტოვე რა. ხარჩე ეხა სანდრო იქიდან წამოვა. ესე იგი მეგობრებო, ესეთი სიტუაცია არის. ხო ამოვედით და უმეტეს ადგილას მაირილი ყრია და უმეტესი ადგილიც გაწმენდილი არის. შუაში არის ძირითადად ასფალტი და როგორც კი ეგრევე ვიწყებ მოცურებას და მანქანა გვერდულად დგება უკვე, შუაში გადამას ვაკეთებ თუ არა, ეგრევე ჩერდება, იმიტომ რომ ეჭიდება ასფალტზე. ზაფხულებით რო ამოსულიყავით, კი მაგრად ვისრევით, მაგრამ იმის დიდი რისკი იყო, რომ მანქანა არ გაჩერდებოდა კარგად და ბევრად უფრო ვისკავდით ჩვენი მანქანის და ჩვენ სიცოცხლებს, ვიდრე ეხა რა და ამიტომ ჯობია რომ ისევ ჩვენ დაცულად ვიყოთ და ნაკლები ვიჭირდაო. ხილად შემეყვარებიანი ბიჭია. აი ხა ნახე ჩემი მოვიდეს ეხა მოატრიფტავს. მოატრვალოს უნდა მოატრიალოს. აი ესეთი არის მეგობრებო, ეხა გარეთ ხვამდე. ეს სულ მოყინული აქაურობა. ნახეთ პროსტა. ყვაფერი აიღო მანქანა. ეხა გავრეცხავ და განახებ. დაუბრუნდა თავის ქარხმულ ფერს. გადაღებილი იყო თეთრად. ხოდა ეგ არის და ეგ. წავედით საბოდუში. აბა მეგობრებო, წავედით ეხა. აი ეს ტრიცი ჩესტი არის, კაროჩე. ტრინოლი. არიღება. ეგ არის, გატრინოლებული არის, მივესალმოთ მეგობრებო, გამარჯობა. ვისი მანქანაა ვისიო? არ ვიცი. ჩავასხეთ ეხა ბენზინს უცხო და დაგიბრუნდებით თავდროებით. აი ეს მეგობრებო, წავალთ ეხა რაღაცა იდეა მოგვივიდა უცბად ასაიდან. ბევრი არ გაგზავნა ჩვენი ისტორია. რაღაც 3 კილომეტრში გავჩედით. რა სამი? ერთი.
ლაქენი ზადი დაბზადის მიირთვი. ლაქენი არაფერი გაარკვევა სტეკერია. იასი მალის გამოყოვანი. ბენზონასოსმა გაატაკა და დავქოკეთ ისე აი კიდე ჩვენ უხეში ბიჭები ვართ. არტა ვარგო. ორთი ესე შკამანახა ძმა. სანდრო შენ ფერსია იმე. ეს მეორეზე ხარო ეგ მეგობრებო დღეს ჩვენ გადავიყვანეთ ხუთ ბიჭებთან ერთად გესალმებულ ეს გვექნება ეპიკური როლები სარკი არ გვაქვს უკან ახედვის რა არ გვაქვს სარკი ანთე შუაში ანთე ჩუქი რა მოგეთები არ გვაქვს შუქი ანთე შუაში აი მაიცა და აი გა ანუ უფრო მარტივი იქნება რა გვაქვს ეგ რო ჩამოსვალ. ძრავი გვაქვს ძრავი გვაქვს ნული და 4 კაცი ვართ გაგილებთ ანტიფრიზი გვისხია ეგ არის მეტი რა გინდა თავზე ხელახებული ბიჭები რა ვსავარი და ბენზინი გვაქვს ძმა ბევრი კარგით მეგობრებო დაგიბრუნდებით შემდეგი კადრიდან კარგი მეგობრებო ფულ ნახვამდის სიმღერას ჩაუწიე შეში სტრაიკი არ დაგატა მოკლედ მეგობრებო საბადურის გზაზე ვართ კაი გზა არის დაგებული წინა წელს ვიყავით ცუდი იყო გახსოვთ ალბათ ვიდეოში არ ჩასვლა მაშინ არ იყო ბენზონასოსი გვერდება ხოლმე რაღაც მომენტებში პირიქით. რომ რის გამო გვერდება შენი აზრით არ ვიცი სტეკერი არ ვარ სტეკერი არ გვივარგა ხო და თან ცოტა ცხელდება და ნუ ამათ არ გაიგონ ბევია ბევი ხო და ჩამოყარეს მოკლედ აი ესე ლამაზ ქუჩაზე მივდივართ და მაგარი ლამაზ გაწევა ქუჩაზე. აგრძელება ამანქანას რატომ? ბევია, ბევია. ა იდე აუ იმინა მაგ სასწაული მაგრამ თორმუზები არ ვაქვს ისოდეთ სასწაულში. აჰა ეს კაია ბარაბანზე რა სიძარი სტეკერები იქნება მანდაც ეხა ამოვაბექა და მე ერთი მეც ამოურტყავ რა შვები შეჩება ამოაგდე სიჩქარიდან ლამის გადახტა იერა შახტა ხელში ოსა მაგრამ მიერთა ძილი შეჭერი მით მეორეთი გარე კუთხე და ეგ არის უნდა ქნას დავაი ასა და 4 კუთხეს არ ვიცი ეგრევე უნდა ვიცი დავაი კარგი ხარ ორჯერ შემჯახელში მივაწეკი და ამოვარდა რიჩა გეკუჩება ხელში მეგობრებო კარგია გაუხარე რა გააჩმევი გააჩმევი ოპა ეგ არის ჩემი დედა აქამდე სასიყავი რა տեսად ვარდება სიჩქარე რაზე გაზი უნდა მიახმარო რა ესე აკეთა უფრო მაგრა იჭერს ამოღამე ხო ფერმორე აი გრევე წაქვიღო რამ ხილოსი მიაკ მოიცა ეხავე გეტყვი რა ჭირს არაფერი არ ჭირს მეგობრებო პროსტა ბამპერი ჩამოვარდი პატარაზე მშვიდობა ნელა შეჩემა თუ არ გატეხავ აი შეჩემა რა არის ზეთი არა
მოიცა? Good. ესე იგი მეგობრებო, მანქანა არის, რომელ წლიანი არ ვიცი, მაგრამ 316 კუზავა და მარტო ძრავია ჩადებული 3-დან 2-ით რა. არაფერი არა გაკეთებული ვაფშე. არაფერი, სულ გარხნულია. ნულოვანი ტურნატომა. სულ გარხნული. და 316-ის დაკიდება აქვს, 316-ის ტორმოზები აქვს და წარმოიდგინეთ ახლა შეგინდოზე ხარ როგორი ძება. კარგი, 1 და 6. აუ, ცეჩ. უცებ ვერ თავ, კაროჩი, არა. ტორმოზები და ცოტა კარუბკა და კამფეტი. ცეჩ, კარობკა უნდა მარტო ჩემი აზრით, აი იმენა რომ იკაიფო რა. მე დაკიდებაც და ეგ არა, ისრია და ჩოლო. მეგობრებო, პირველად მომივიდა ცხოვრებაში ავარია, მაგრამ ყველა გადავრცით. კარგად ვართ. აი აქედან მოვწყდი და შევხტი იქა, აი კიდე კაი თოვლი იყო, თორე სტავბას გავუღუნავდით. კლეთ მეგობრებო, მშვიდობით ჩამოვედით აქამდე. ეხა გვაინტერესებს გიდრავლიკაში ეს თუ არის დარჩენილი, იმიტომ რომ ძალიან გაგრუდა საჭე. არისო. ძალიან გაგრუდა საჭე და რავი გადარჩა მეგობრებო, ყველაფერი კარგად არის, თავს შევეჯახით უბრალოდ. აგერ როგორც ხედავთ, ქვევით ჩანს. ხო და ასე დამთავრდა ჩვენი დღევანდელი დღე. რა თქმა უნდა, ჯანმრთელობა ჩამოვაღწიეთ, მაგრამ მანქანაში არომატული ცეპრენის სუნი იყო, რომელსაც მომავალში აუცილებლად გამოვასწორებთ. არ დაგავიწყეთ ვიდეოს და ლაიქება, არხის გამოწერა და აბა დროებით.